მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. სამკვირიანი პაუზის შემდეგ გადაცემა ქართული რაგბი დაუბრუნდა ქართულ ტელესურთეს. მე კი ამ გადაცემის წამყვანი ვაკო ყიფიანი გახლავართ. დღევანდელ ჩემ გადაცემაში მე ვისაუბრებ მსოფლიო და ქართული რაგბის შესახებ. გაგაცნობთ სიახლეებს და შევაჯამებ საქართველოს ეროვნული ნაკრების მიერ ჩატარებულ იმ ხუთ თამაშს, რომელიც საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა ერთად ასზე გამართა. საქართველოში ჩამოსული იყო რუსეთის სარაგბო კლუბი მოსკოვის სპარტაკი. რუსებმა ორი ამხანაგური შეხვედრა გამართეს თბილისის ლოკომოტივთან და არმასთან. ამ ორი გუნდის მოთამაშეების უმრავლესობა შვებულებაში იყო გასული, სწორედ ამიტომ მათ სხვა გუნდებიდან დაიმატეს მოთამაშეები. ლოკომოტივი მეტოქესთან 10-17 დამარცხდა, ხოლო არმაზმა დაძაბულ ბრძოლაში ძლია მეტოქეს 32-11. აღსანიშნავია, რომ ამ რამდენიმე წლის განმავლობაში ეს იყო პირველი სპარინგ მატჩი ქართული სარაგბო კლუბებისა უცხოურ სარაგბო კლუბებთან. საქართველოში სპარინგ მატჩები გამართა ინგლისის 20 წლამდე ნაკრებმაც. ისინი საქართველოს 19 წლამდე ნაკრებს შეხვდნენ. მიუხედავად ასაკობრივი სხვაობისა, ქართულმა რაგბისტებმა მეტოქეს ღირსეული წინააღმდეგობა გაუწიეს და შესაბამისად პირველ მატჩში 16-14, ხოლო მეორე მატჩში 25-13 დამარცხდნენ. საქართველოს 15 წლამდე ნაკრები პირველდან 4 მაისამდე მონაწილეობას იღებდა კორსიკის ტურნირში, სადაც მათ 8-ვე გამართული მატჩი მოიგეს. ამ თამაშების შემდეგ კი მათ წილად ხვდათ ალოვერტურის ყველაზე პრესტიჟული მსოფლიოს სარაგბო ფესტივალზე მონაწილეობის მიღების უფლება. საქართველოს 15 წლამდე ნაკრებმა მერვედფინალურ ეტაპზე 3 მატჩი გამართა ვიენის, ლიეჟის და როდენის პირველი ნაკრების გუნდებთან და შესაბამისად 40-0, 70-0 და 47-0 დაამარცხა მეტოქეები. თვითონ განსაჯეთ თუ რამდენად ძლიერი გუნდი ყავს 15 წლამდელებში. სამ თამაში 157 ქულა და არც ერთი გაშვებული. მეოთხედ ფინალში ქართველ რაგბისტებს კონექტიკუტის სკოლა ხვდათ წილად. ამერიკელები ქართველებმა 40-0 გაანადგურეს. ხოლო ნახევარფინალში როდენის პირველ ნაკრებთან საჭთა დამსახურებით ჩვენმა ნაკრებმა 12-10 დასტმო მატჩი. მესამე ადგილისთვის ბრინჯაოს მედლებისთვის ბრძოლაში კი ჩვენმა ნაკრებმა იტალიის ავეცანოს გუნდი 41-0 გაანადგურა. მე მინდა შევაჯამო ჰეინეკენის თასის გათამაშებაც. შაბათს 18 მაისს გაიმართა ფინალი, სადაც ვიქტორ კოლელიშვილის კლერმონი დაუპირისპირდა ლევან ჩილაჩავასა და დუდუ ქუბრიაშვილის ტულონს. უშუალოდ ფინალის შეჯამებამდე გადაავლოთ თვალი გუნდების განვლილ გზას. მეოთხედ ფინალში კლერმონმა მამუკა გორგოძის მომპელიეს 36-14 ძლია, ხოლო ნახევარფინალში მიუნსტერი 16-10 დაამარცხა და ფინალში გავიდა. ხოლო ჩილაჩავასა და ქუბრიაშვილის ტულონმა ლესტერ სიტის, ინგლისის საუკეთესო კლუბს 21-15 ძლია, ხოლო მომდევნო მატჩში სარასენსთან 12-24 გაიმარჯვა და ისიც ფინალში გავიდა. ბუკმეკერების შეფასებით უფრო მეტი შანსი კლერმონს ჰქონდა თასის მოგების, თუმცა მეტოქეს არაფერი დაუთმო ტულონმა და ღირსეულად დაძაბულ ბრძოლაში 15-16 ძლია მეტოქეს. მე მინდა მიულოცო ტულონს, ლევან ჩილაჩავასა და დუდუ ქუბრიაშვილს ამ პრესტიჟულ ტურნირში გამარჯვება. გადავიდეთ საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატზე, სადაც ერთმანეთს დაუპირისპირდა არმია და აია. არმიამ მეტოქეს 31-17 ძლია. მე შეგახსენებთ, რომ ეს თამაში გაიმართა 27 აპრილს და ეს იყო მცირე ფინალი და შესაბამისად არმია გავიდა ფინალში. მიუხედავად იმისა, რომ ანგარიში ქუთაისელებმა გახსნეს საჯარიმო დარტყმით, არმიამ ბენეფისი მოაწყო მეტოქის ჩათვლის მოედანში, გაიტანა რა 4 ლელო და 4 გარდაასახვა. ქუთაისელებმა კი მხოლოდ 2 ლელოთი და 2 გარდაასახვით უპასუხეს და მათ მეტი ვეღარ შეძლეს. არმიამ კიდევ ერთი ჯარიმა გაიტანა და მეტოქეს 31-17 ძლია. დაძაბული სიტუაციაა ასევე პლეი-აუტში. მიუხედავად იმისა, რომ აკადემიამაც და ყოჩებმაც საკუთარი თამაშები გასულაზე მოიგეს, საპასუხო მატჩების წინ მაინც გაურკვევლობას უფევს. პირველ მატჩში თბილისი ყოჩებთან 6-19 დამარცხდა, ხოლო ბაგრატი აკადემიასთან 8-18. დღეს იმართება საპასუხო მატჩები და საღამოს უკვე გვეცოდინება, ვინ დარჩება საქართველოს უმაღლეს სარაგბო ლიგაში. და ბოლოს, საქართველოს ეროვნული ნაკრების მიერ ერთად ასზე ჩატარებული მატჩების განხილვა. პირველი წრის შემდეგ ჩვენი ნაკრები პირველ ადგილზეა და ის რუმინეთთან ერთად პირველ მეორე ადგილებს იყოფს 19-19 ქულით. ერთად ასის პირველი მატჩი მინდა გაგახსენოთ, რომ ძალიან სკანდალური გამოდგა ჩვენი ნაკრებისთვის. ბელგიელებთან 13-17 დამარცხების შემდეგ ბელგიელებმა ხელჩართული ბრძოლა გამართეს ჩვენ ნაკრებთან, ხოლო თამაში ლელო გაიტანა მამუკა გორგოძემ და ლევან ჩილაჩავამ, ხოლო გარდაასახვა შეასრულა ვეკო კვირიკაშვილმა და ასევე ორი ჯარიმა გაიტანა მან. შემდგომში საქართველოს ეროვნული ნაკრები დაუპირისპირდა პორტუგალიას, რომელთანაც 25-12 გაიმარჯვა. 3 ლელო ხმალაძისა და ზიბზიბაძის ანგარიშზეა, ხოლო 2 გარდაასახვა და 2 ჯარიმა გაიტანა ისევ ვეკო კვირიკაშვილმა. მესამე მატჩი, რომელიც სოჩში გაიმართა მეტრეველის სტადიონზე და მთელი ქართველი ერი ამ მატჩს გულმოდგინებით ელოდა. საქართველო რუსეთი, ჩვენმა ნაკრებმა ღირსეული წინააღმდეგობა გაუწია მეტოქეს და 9-23 გაანადგურა ისინი რუსეთში. მიუხედავად იმისა, რომ
ჩვენმა ნაკრებმა დიდი სხვაობით მოიგო, რუსებს ძალიან ბევრი შანსი ჰქონდათ იმისა, რომ ეს თამაში საკუთარ სასარგებლოდ დაესრულებინათ. გოლ ჯარიმა გაიტანა, რა თქმა უნდა, ვეკო კვირიკაშვილმა და ორი გარდასახვა შეასრულა მან, ხოლო ლელო კოლელიშვილისა და ქუბრიაშვილის ანგარიშზეა. საქართველოს ესპანეთი მეოთხე მატჩი, რომელიც თბილისში გაიმართა და ქართველების გამარჯვებით დასრულდა, ეს იყო სრული ფურორი. ქართველებმა დაბომბეს ესპანეთის სარაგბო ჩათვლის მოედანი. 61-18 8 ლელო დაიდო და პრემიალური ქულა მოიპოვა საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა. და ბოლოს რუმინეთის საქართველო მეხუთე მატჩი, რომელიც 9-9 დასრულდა. ვეკო კვირიკაშვილის სამი ჯარიმა სრულიად საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ანტიმოზი ვერიელის თასი დაესაკუთრებინან, რომელიც რუმინეთსა და საქართველოს ეროვნულ ნაკრებებს შორის თამაშდება. ამ დროისთვის შეგახსენებთ, რომ საქართველოს ეროვნული ნაკრები იმყოფება პირველ ადგილზე, მეორე ადგილზეა რუმინეთი, მესამეზეა რუსეთი, მეოთხეზე პორტუგალია, ხოლო მეხუთე-მეექვსე ადგილებს ბელგია და ესპანეთი ინაწილებენ. აქვე გადაცემის დასრულებამდე მინდა შეგახსენოთ, რომ 7 ივლისიდან დაიწყება თბილისის IRB-ის სარაგბო თასი, რომელშიც ერთმანეს დაუპირისპირდებიან საქართველოს ეროვნული ნაკრები, ურუგვაის ეროვნული ნაკრები, ირლანდიისა და სამხრეთ აფრიკის მზარდი გუნდები, საიდანაც უნდა შეირჩნენ ჭაბუკი რაგბისტები ირლანდიისა და სამხრეთ აფრიკის ქურციკი ნაკრებებისთვის. უღრმესი მადლობა პატივცემულო ტელემაყურებლებო, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიაოხლო და შევხვდებით მომავალ 4 შაბათს 6:30-ზე. ეს იყო გადაცემა ქართული რაგბი, მე კი ვაკო ყიფიანი გახლავართ.